განაგრძობთ გამოშვებას. ეროვნულ ბიბლიოთეკაში დღეს იმ ქართველი სამხედროების შევსებული სია გამოფინეს, რომლებიც საქართველოს გასაბჭოების შემდეგ პოლონეთში გადავიდნენ და სამხედრო სამსახური მის შეერაღებულ ძალებში გააგრძელეს. Generali Alexandre Zakradze, brigadis generali Alexandre Koniashvili, brigadis generali Bakradze, sul 200-მდე სამხედრო მოსამსახურის სახელი და გვარი, რომელთაგან უმეტესობას იუნკრები წარმოადგენენ, პოლონეთის სახელმწიფო არქივში აღმოაჩინეს. Შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფაქტიურად ყველა, ვინც კი გავიდა პოლონეთში, ნამდვილად არის მოხვედრილი ამ სიებში, იმის გამო, რომ ანუ სამედიცინო საზღვრის უკეთის ოქმებია, ასე ვთქვათ, სამედიცინო შემოწმების და გამორიცხულია, რომ რომელიმე გამორჩეონდა ამ ოქმებში. Tbilisis tavdatsviti khazis sami rayonidan ert-ert Kojori Tabakhmelis mimartulebit stored iunkrebi, natsolta skolis jariskatsebi, gvardiisa da regularuli armiis mtsire ritskhovani danaqopebi itsavdnen. 19 februaris amdajgupebam general Aleksandre Andronikashvilis metaurobit M11 armiis shetevebi moigeria. Tskhvepli iqo, ratkmonda iqo. Soret mashin daiguba iunkerta didi natsili, faktorias chemteta nakhvari daiguba. Gmirol daiguba da mashin kapitani Toize, erti asolus metauri, magram ამოცანა შესრულებული იქნა. კოჯორი მისი პოზიციები დაკავებული იქნა და არა მარტო განთავისუფლებული იქნა, არამედ ტყვეების იქნა ყვანილი დაახლოებით 150 კაცი. 23 თებერვლისთვის წითელმა არმიამ აზერბაიჯანთან დამაკავშირებელი ფოილოს ხიდი აღადგინა და თბილისის ჯავშან მატარებლებითაც შეუტია. 92 წლის წინ 23 თებერვალს თბილის ალყაში მოქცევის საფრთხე დაემუქრა. Tu ik aset kwa statikuri brzolei mimdenobe lokalur mashabis Kojori Tabakhmelashi da ik khaz guitskhoba chven reliefi. Acu că samani rusești ძალიან დიდია. Da, samani cu dana copii mașin, ეს არის კავალერია. Კავალერი რომელთაც ჩვენ ძალიან ვაგებდით. M11 არმიასთან. Საერთო ჯამში მთელ თბილისის ბრძოლებში სადაც 400 კაციანი საკავალერიო ქვედანა ყოფი ყავდა. 10 ჯერ და 12 ჯერ მეტი ყავდა ცეთა არმიას. 1921 წლის 24 თებერვალს საქართველოს შეიარაღებული ძალების მაშინდელმა მთავარსარდალმა გენერალმა გიორგი კვინიტაძემ საღამოს 11 საათისთვის თბილისიდან მცხეთაში უკან დახევის ბრძანება გასცა.